It's lane 8, it's Alexandra Tsitsipasi from Georgia. 2021 წელი რუსთავის სპორტისტვის მეტნაკლება წარმატებული აღმოჩნდა. ასპარეზობა ქვეყნის საზღვრებში და გარეთ, ტურნირები და შეხვედრები, ქალაქში საპრიზო ადგილები დაბრუნებული სპორტსმენები და შედეგები, რომლის გაუმჯობესებაზე ისინი ამ დრომდე მუშაობენ. Მიზანი ყველა სახეობაში ყოველთვის ერთი იყო, საკუთარი ქალაქი ღირსეულად წარმოეჩინათ. Წლის წარმატებული მრავალგზის ჩემპიონი ნიჩბოსანი ალექსანდრე წიწივაძია, რომლის ასპარეზობას ყოველთვის გამარჯვებით სრულდება. ალექსანდრე წელს მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონატების გამარჯვებული გახდა და იმედი აქვს, რომ მომავალ წელს მსოფლიო ჩემპიონატზე კიდევ ერთხელ ასახელებს საქართველოსა და ქალაქ რუსთავს. ამ წელს პრინციპში რაც ხომა ჩაფიქრებული, ყველაფერი ასე თუ ისე გამართლა, ნუ 90% მაინც გავხდი ევროპის ჩემპიონი, მსოფლიო ჩემპიონი. Ანუ ეს წელი ასე თუ ისე წარმატებული გამოდგა ჩემთვის და ჩემი კარიერული წინსვლისთვის. რაც შეეხება მომავალ წელს, მაგ ჩაფიქრებული, რა თქმა უნდა, ისე ევროპის ჩემპიონატის მოგება უთამჯერად ორ დისტანციაზე იმედი მაქვს, ასევე მსოფლიოს მოგება ისე ორ დისტანციაზე და ნუ არ ვიცი, დიდების ევროპაზეც მივიღებ მონაწილეობას და იმედი მაქვს ლიცენზიასაც ავიღებ 2024 წლის პარიზის ოლიმპიადისთვის. რუსთაველმა მოკრივე მლაშა გურულმა წლევანდელი წელი ისტორიას მსოფლიო ჩემპიონატზე ასპარეზობით შემოუნახა. მოკრივე ქვეყანას ბრინჯაოს მედლით დაუბრუნდა და კიდევ ერთხელ ასახელა ქალაქი და ქვეყანა. წინ დიდი გეგმები აქვს და ამბობს, რომ მიზანს აუცილებლად მიაღწევს. მლაშას მიზანი ქალაქისაცაა. ჩემპიონების გულშემატკივრობას ხომ არასდროს ვივიწყებთ. 2021 წელს ჩავატარე 11 შეხვედრა, აქედან 11 ვებზოლაში გავიმარჯვე. ამ 11 შეხვედრიდან იყო 3 ტურნირი, ანუ გავხდი საქართველოს ჩემპიონი, მოვიგე უნგრეთის საერთაშორისო ტურნირი და მთავარი წლის შეჯიბრი იყო ჩემთვის მსოფლიოს ჩემპიონატი. საერთო ჯამში ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი შედეგია, რადგან ეს შედეგი არის ისტორიული, მსოფლიოს ჩემპიონატის ბრინჯაოს მედალი. მე ვარ მე-7 ადამიანი, ვინც მსოფლიოს ჩემპიონატთან ჩამოიტანა მედალი კრივში და ქვემო ქართლში ვარ პირველი ადამიანი. წლევანდელი წელი არანაკლებ დასამახსოვრებელი იყო საკალათბურთო კლუბ რუსთავისთვის. ანატოლი ბოისას მიერ გაწვრთნილმა გუნდმა ფინალურ სერიაში გამარჯვება არ დათმოდა 11 წლის შემდეგ კლუბი რუსთავი საქართველოს სუპერლიგის ჩემპიონი გახდა. გუნდში მოპოვებულ წარმატებასთან ერთად კალათბურთელმა მერე ბოქოლიშვილმა ბედი ეროვნულ ნაკრებშიც გამოსცადა და სამომავლოდ არაერთი გამარჯვების მოპოვებასაც გვიანონსებს. ჩემთვის წარმატებული წელი, რა თქმა უნდა, ნუ როცა გუნდი იმარჯვებს, შენი პირადი წარმატებაც არის და ასევე ვიყავი ეროვნული ნაკრების წევრი, რაც რა თქმა უნდა ყველა კალათბურთელისთვის ასე ვთქვათ, ანუ საოცნებო არის. 2022-ში შედეგების გაუმჯობესებას გეგმავს რუსთავის ხარები. გუნდმა მიმდინარე წლის ჩემპიონატი წარმატებით დაიწყო. გამართული 10 მატჩიდან 7 მოიგეს და ამ ეტაპზე სატურნირო ცხრილში მესამე ადგილის მფლობელებიც გახდნენ. რუსთავის ხარები დაუღალავად აგრძელებენ შრომას და დიდი შემართებით ემზადებიან სეზონის წარმატებით დასრულებისათვის. 21 წელს ვამთავრებთ ამ 21-22 სეზონის პირველ წრეს, წარმატებულად პირველ წრე მეორე ადგილზე დავამთავრეთ და ვცდილობთ, რომ ეს შედეგი გავაუმჯობესოთ და 2021-22 სეზონზე მაქსიმალურად კარგი შედეგი დავდოთ და პლეი-ოფის თამაშთან ერთად უკვე საპრიზო ადგილისთვისაც ვიბრძოლოთ. პატა კიტეიშვილმა წელს რუსთავის ფეხბურთს თავი 12 გოლითა და გუნდის კაპიტნობით დაამახსოვრა. საფეხბურთო კლუბის სახელით ამბობს, რომ რუსთავი 2022-ს უფრო მომზადებული შეხვდება და გამარჯვების ხმებსაც არაერთხელ გავიგებთ. ამდენი გოლი არ გამიტანია აქამდე. წელს ვიყავ პირველად კაპიტანი, თავიდან ვიცე-კაპიტანი ვიყავ, მაგრამ მესამე და მეოთხე წელიდან უკვე მე ვიყავ კაპიტანი. წელს ნამდვილად ვერ ვიყავით ისე, როგორც საჭირო იყო, რაც შეეფერება რუსთავის გუნდს შემატკივარს, რაც რუსთავის გუნდს შეეფერება, მაგრამ მომავალ წინა ვეცდებით, რომ ყველაფერი უკეთ და უკეთ იყოს და ვეცდებით უმაღლეს საგზურებისთვის ვიბრძოლოთ. ზოგისთვის წარმატებული, ზოგისთვის კი წარუმატებელი წელიწადის მიუხედავად რუსთავში სპორტი უყვართ და არც რუსთაველი სპორტსმენები აპირებენ დანებებას. 2021-ში ქალაქში ბევრი საპრიზო ადგილი, მედლები და სიგელები დაგროვდა. ახლა მთავარი გამოწვევა სპორტის ყველა სახეობის ხელშეწყობა და საჭირო ინფრასტრუქტურის მოწყობა. რუსთაველი სპორტსმენები ამბობენ, რომ ძალსა და ღონეს არ დაიშურებენ, რომ საკუთარი ქალაქი ასახელონ და წარმატებულ 2022-ს კისურვებენ.
მინდა ვისარგებლო მომენტი და მიულოცო ჩვენს ქალაქელებს დამდეგი შობა ახალი წელი და უსურვო მათ წარმატებები. რუსთავის და სულიამ თედა სრულიად მთელ საქართველოს მიულოცავ დამდეგ შობა ახალი წელს უსურვო წარმატებას სპორტსმენებს. Უფრო დიდი მიზნებისთვის მიღწევას და ყველას თავის საქმეში წინსვლას. ყველას გულოცავთ დამდეგ შობა ახალი წელს უსურვო წარმატებებს და ბედნიერებას. რუსთაველებს და საქართველოს მიულოცავ დამდეგ ახალი წელს 2022 წელს. წარმატებული წელი ყოფილიყო ჩვენი ქალაქისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, რუსთავის სპორტსმენებისთვის და არა მარტო სპორტსმენებისთვის, რა თქმა უნდა, მთლიანად ქალაქისთვის და ქვეყნისთვის და ის წარუმატებლობა, ის ცუდი რაც 2021 წელს იყო, დარჩენილიყოს და მაქსიმალურად კარგი წელი ყოფილიყო ჩვენი მოქალაქეებისთვის და ჩვენთვის. ყველას გილოცავს დამდეგ შობა ახალ წელს. ყველასთვის კარგი წელი ყოფილიყო, წარმატების მომტანი და ყველაფერს კარგად საუკეთესო ისურვებს.